მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. Ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები დის რეგიონში. Საქართველოს რეგიონის ფარგლებს გარეთ რეგიონის თემებზე. Და რა თქმა უნდა რუსეთის სარაკეტო შეტევა უკრაინაზე. Აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ბატონმა ილხამ ალიევმა გააკეთა განცხადება, გამოვიდა ინიციატივით, რომ საქართველოს, სომხეთის და აზერბაიჯანის ძალისხმევით შეიქმნას სამშვიდობო მოლაპარაკებების პლატფორმა. Რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ინიციატივა, რა თქმა უნდა, კავკასიელ ხალხთა კონფედერაცია მხარს უჭერს ამ ინიციატივას და ჩვენ თხოვნა იქნება საქართველოს მთავრობისადმი ეს პროცესები დააჩქაროს, ინიციატივაც გამოიჩინოს და მხარში დაუდგეს ამ წამოწყებას. Ეხლა ნიშნისმოგების საუბრის დრო არ არის, მაგრამ ჩვენ მაინც გვინდა შევახსენოთ ტელემაყურებლებს, რომ 1990-იანი წლებიდან ვიდრე დღემდე ზოგად კავკასიური ერთიანობის და კავკასიაში მშვიდობისა და სტაბილურობისათვის, როდესაც ვლაპარაკობთ პროგრამაზე, რომელიც მოკლევადიანი დარგობრივი პროექტებისაგან შედგება, ერთ-ერთი იყო სამშვიდობო პლატფორმა. Და ამის შესახებ 90-იან წლებში გავაკეთეთ განცხადება, მადლობა ღმერთს, დაფიქსირებულია ეს არქივებში და პირველად ჩვენ მოვიწვიეთ თბილისში სომხეთის და აზერბაიჯანის დელეგაციები მოლაპარაკებების გასამართად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პლატფორმით დაიწყება ის მნიშვნელოვანი შეხვედრები, რომელიც შემდგომ არა მარტო პოლიტიკურ და სამშვიდობო პროცესებზე იქნება გამართული, არამედ იქნება რეგიონალური მასშტაბის მეგაპროექტებზე, იქნება რეგიონალური მასშტაბის სატრანზიტო გადაზიდვებზე, ავიო გადაზიდვებზე და ასე შემდეგ. პირველი ნაბიჯი ალბათ სწორია, რომ უნდა სამშვიდობო მოლაპარაკებების სტატუსით დაიწყოს, მერე საკოორდინაციო ცენტრიც იქნება, საინფორმაციო ცენტრი იქნება. Ვფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობები ჩამოყალიბდება. უბრალოდ არის ეს ურთიერთობები ამ სამ ქვეყანას შორის, მაგრამ სისტემაში მოექცევა ამ სამი ქვეყნის შესაძლებლობები და უფრო იორი იქნება მშვიდობისა და სტაბილურობის კონტროლი რეგიონში, უსაფრთხოების კონტროლი რეგიონში. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ცენტრი უნდა იყოს თბილისი, რამოდენიმე მიზეზის გამო, გასაგები მიზეზების გამო. Სომხური დელეგაცია აზერბაიჯანში არ ჩავა და აზერბაიჯანის დელეგაციაც მოერიდება სომხეთში ჩასვლას. Არც ერთ დელეგაციას თბილისში ჩამოსვლა არ გაუჭირდება. Არის მეოთხე მოთამაშეც რეგიონში, რომელიც კარგია, რომ ამ ეტაპზე არ გამოჩნდა და არ ჩანს, და აზერბაიჯანის პრეზიდენტის ინიციატივა ამ სამეულის ძალისხმევით შეიქმნას პლატფორმა სამშვიდობო, სწორედაც რომ ესე იგი კარგი გადაწყვეტილებაა, რომც ჩაერიოს პირობითად ვამბობ თურქეთი და სტამბულში მიგვიწვიოს სამივე რესპუბლიკის დელეგაციები, მიიწვიოს. Ვფიქრობთ, რომ სომხეთის დელეგაციას ძალიან სერიოზული პრობლემები ექნება ადგილზე, თუ ის სტამბულში ჩავა. ამდენად ვფიქრობთ, რომ თბილისია ერთადერთი ადგილი, თბილისია ერთადერთი გამოსავალი. გარდა იმისა, რომ თბილისში დაიწყება მოლაპარაკებები სამშვიდობო სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ჩვენ ეს პლატფორმა ჩვენთვისაც გვწირდება სამომავლოდ აფხაზეთთან და ოსეთთან დიალოგისათვის. თუ გავითვალისწინებთ გლობალურ პოლიტიკურ პროცესებს და გავითვალისწინებთ უკრაინისა და რუსეთის ომს და ომის შემდგომ პერიოდის შედეგებს, სავარაუდოდ, როგორც ჩანს, ჩვენ არა მარტო აფხაზებთან და არა მარტო ოსეთთან მოგვიწევს
მოლაპარაკებების გამართვა თბილისში არამედ ჩრდილოკავკასიურ რესპუბლიკებთანაც. ამდენად კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩვენ პოზიციას, მხარს უჭერთ აზერბაიჯანის პრეზიდენტის ინიციატივას და ვთხოვთ საქართველოს ხელისუფლებას მხარი დაუჭიროს და ესე იგი დააჩქაროს ამ ინიციატივის პრაქტიკაში განხორციელება. მოგეხსენებათ, ამ თემებთან ეს ინიციატივა წამოვიდა მას შემდეგ, რაც პრაღაში გაიმართა სამშვიდობო ოთხმხრივი შეხვედრა, სადაც აზერბაიჯანი და სომხეთი მონაწილეობდა. პრაღაში გადაწყდა, რომ სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარს გააკონტროლებენ ევროპელები. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარს დაიცავენ ევროპელები. სავსებით ბუნებრივია ის მის კითხვა, ნიშნავს ეს თუ არა იმას, რომ რუსეთი გავლენებს კარგავს კავკასიაში და ბერკეტებს თმობს, გავლენების ბერკეტებს ევროპელების სასარგებლოდ. რუსეთის გავლენები მა შემცირება დაიწყო მას შემდეგ, რაც პოსტსაბჭოურ სივრცეში თურქეთი შემოვიდა ეკონომიკით. ყველასათვის გასაგებენაზე, რომ მოგახსენოთ, მინდა გითხრათ, რომ პოსტსაბჭოურ სივრცეში ხილბოსტნეული, კვების მრეწველობის პროდუქტები, მსუბუქი მრეწველობა, ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, საშენი მასალები და სხვადასხვა ტიპის ტექნიკა, იმიტომ რომ საშუალო და იაფფასიანი სეგმენტია ბაზრისთვის, სულ თურქული პოსტსაბჭოურ სივრცეში. ამას მერე შემოყვა, ნელ-ნელა შემოყვა განათლება და მედიცინა, რა თქმა უნდა, სამედიცინო პრეპარატები, მედიცინა, განათლება და რადგან რუსეთის მოსახლეობის 33% თუ არ ვცდები, სუნიტი მუსლიმია და პოსტსაბჭოურ სივრცეში მუსლიმების აბსოლუტური უმრავლესობა ასევე სუნიტია, რა თქმა უნდა, იდეოლოგიურადაც გავლენები მოიპოვა, ასე რომ ეხლა ამაზე პრორუსული ორიენტაციის ადამიანების მიერ გოდება ძალიან დაგვიანებულია. ეხლა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ რუსეთის მცდელობა კავკასიაში გავლენება შეინარჩუნოს და თურქეთის მცდელობა კავკასიაში გავლენები მოიპოვოს, რამენაირად უნდა გავანეიტრალოთ ჩვენ კავკასიელებმა, იმიტომ რომ კავკასი არის ჩვენი სასიცოცხლო არეალი და ეს აუცილებლად უნდა მოახერხოთ მშვიდობის და სტაბილურობის ფონზე ერთმანეთთან მოლაპარაკებების გზით. ვფიქრობთ, რომ რუსეთს ამ ეტაპზე შეიძლება აწყობდეს კიდევაც ევროპელები, რომ აკონტროლებენ, გააკონტროლებენ აზერბაიჯანის სომხეთის საზღვარს, იმიტომ რომ რუსეთი ახლა ძალიან მძიმე ომშია უკრაინასთან და ამ ომიდან ეს იოლად ვერ გამოვა, თუ საერთოდ გამოვიდა. არსცალია დამატებითი პრობლემებისათვის. და მეორე კიდევ რუსეთის ინტერესი არის სომხეთის საზღვრები დაცვა იმ ფარგლებში, რაც ახლა არის, რაც გულისხმობს ზანგეზურის დერეფნის სომხეთის ესე იგი შემადგენლობაში ყოფნას. და ჩვენ ვნახეთ, რომ ევროპელების და ამერიკელების ინტერესიც ის არის, რომ სომხეთი ტერიტორიულ ფარგლებში იყოს და თურქეთს არ მიეცეს საშუალება დერეფანი გააჭრას აზერბაიჯანის მეშვეობით შუა აზიაზე. დასავლეთი არ არის წინააღმდეგი, რომ თურქეთმა პოსტსაბჭოურ სივრცეში თავისი გავლენები გააძლიეროს, მაგრამ ახლა რაღაცა პანთურქული გავლენების შექმნა და საზღვრების შემოხაზვა ეთნიკური ნიშნით, რომ თურქულენოვანი მოსახლეობა, ამას საერთაშორისო საზოგადოება არ დაუშვებს, როგორც ჩანს, რუსეთსაც აწყობს ეს ევროპელების ხელით ამის კეთება. რაც შეეხება რუსეთ-უკრაინის ომს, მოვლენები როგორ ვითარდება, ამას ხედავთ. პრორუსები ცალკე სხვანაირად აშუქებენ, პროდასავლურები სხვანაირად აშუქებენ, მაგრამ ზოგად წარმოდგენა ხალხს მაინც აქვს,
სახმელეთო ბრძოლებზე ბრძოლები ძალიან უჭირსუსეს, როგორც ჩანს ამ ეს მობილიზაციაც ვერ უშველის. ამიტომ ის გადავიდა შორმანძილზე იბრძვის. ახლა არ მინდა კიდევ ვიმეორებ ნიშნის მოგებით ლაპარაკი, მაგრამ ვისაც ისტორია უყვარს და ვინც ისტორია იცის, ის დამეთანხმება, რომ ეს ტაქტიკა ჰქონდათ მონგოლებს. ოდესაც ისინი ვერ იპყრობდნენ ვინმეს, ან იპყრობდნენ და ვერ იმორჩილებდნენ, მანძილზე გადიოდნენ და ანადგურებდნენ მიწისაგან პირისაკა, აღგვიდნენ ხოლმე ყველაფერს, ძალიან გავს ეს დაბომბვა იმას. ეს აგრესია რუსეთისა ჩვენთვის არ არის ახალი, მაგრამ განსაკუთრებული აგრესია ეხლა გამოიწვია ყირიმის ხიდზე დარტყმა. ჩვენ ამაზე ადრე ამ სტუდიიდან ვსაუბრობდით ზუსტად, რომ ყირიმისთვის ბრძოლა იქნება სამკვდრო სასიცოცხლო. ყირიმი და ყირიმის ხიდი დღევანდელი რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობისათვის არის გამარჯვების სიმბოლო და ეს თავზე ემსხვრევად და სავსებით ბუნებრივია კიდევ უფრო მეტ აგრესიას გამოიჩენს, მაგრამ ამ აგრესიას შედეგი არ მოყვება. უკრაინელები არ გატყდნენ და დასავლეთი უკან არიხევს, მეცაც გეტყვით. ამ აგრესიის ადეკვატურ იარაღს მიაწოდებენ უკრაინას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ლეტალურ იარაღს მიაწოდებენ, რომელსაც ასევე შორმანძილზე შეეძლება მოქმედება და უკრაინას საერთაშორისო სამართლის ნორმებით უფლება აქვს პრევენციული დარტყმები განახორციელოს იმ წერტილებზე, საიდანაც ესულია. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა იქნება ყირიმისათვის. სახმელეთო ბრძოლებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოიგებს უკრაინა და ამ საყოველთაო სარაკეტო დაბომბვა არ გადააფიქრებინა ოკუპირებული ტერიტორიების განთავისუფლებები. ასე რომ ჩვენ ველოდებით კიდევ უფრო მძიმე იარაღის გამოყენებას ერთმანეთის წინააღმდეგ, სარგებლობ შემთხვევით და ვუსამძიმრებთ უკრაინაში მშვიდობიანი გარდაცვლილი მოსახლეობის, უკრაინას ვუსამძიმრებთ ჩვენ უბედურებას, რაც მოხდა, საოცარია და არც ერთი სამხედრო ობიექტი და არც ერთი სამხედრო დანიშნულების ობიექტი არ დაიბომბა. ეხლა თუ დავაბრალებთ ამას რუსული იარაღის უზუსტობას, შეიძლება ითქვას, რომ ეხლა საბავშვო ბაღს რო ხვდება და საცხოვრებელ კორპუსს, ხო შეიძლება კორექტირება და დავუშვათ სამხედრო ნაწილს და არტყათ, მაგრამ როგორც ჩანს ეს მიზანი არ ქონდა ამ სარაკეტო დაბომბვას. ამ სარაკეტო დაბომბით რუსეთმა დასავლეთს უთხრა, რომ ის ყველაფერზე წამსვლელია, ვინ შეეხება ყირიმს და ვინ შეეხება ყირიმის იმ ტერიტორიებს, რა ტერიტორიებიც თვითონ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმით მიიზომა. აი ჩვენ რო შემოგვიღობა ტერიტორია ცხინვალში, ისე რომ მიიზომა. ასევე მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო სამართლით ომი არის ფორს მაჟორი და ფორს მაჟორულ სიტუაციაში არ ტარდება არც პლებისციტები, არც არჩევნები და მით უმეტეს არც რეფერენდუმები, ამიტომ არანაირი ძალა არ აქვს და ეს რო ესეა და არასხვანაირად, ამან დაამტკიცა იმ ფაქტმა, რომ რეფერენდუმის მეორე მესამე დღეს დაკარგეს ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქები და სტრატეგიული დანიშნულების დასახლებული პუნქტები. კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით და სიხარულით ვაცხადებთ, რომ ვემხრობით თბილისში კავკასიის სამშვიდობო პლატფორმის შექმნას. ძალიან დიდი ხანია ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა საქართველოსი, საქართველოს პირველი კანონიერი ხელისუფლება და ესე იგი ზოგად კავკასიური ერთიანობის მომხრე და მიმდევარი საზოგადოებრივი და პოლიტიკური ორგანიზაციები ამას ვითხოვდით. პლატფორმა, სამშვიდობო პლატფორმას მიემება, როგორც მოგახსენეთ მე, ეკონომიკა, კულტურა, სპორტი და ცხოვრება, არც არის მეტი არაფერი, როგორც ირკვევა. მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ.